Тема ძალადობა მუქარა და ივანიშვილის გინების მოთხოვნა ქართული ოცნების მხარდამჭერი ციხეში მასზე ზოლის კონკრეტულ ფაქტებს ახმაურებს. კახაბერ გოგიაშვილი საგარეჯოს იზოლატორიდან წერილს აგზავნის და მთავარ პროკურორს სახალხო დამცველსა და გიგა ბოკერიას დახმარებას თხოვს. პატიმარი სასჯელ აღსრულების დაწესებულების თანამშრომლებს ძალადობაში ადანაშაულებს და საკანში მისთვის შექმნილ მძიმე პირობებზე წერს. წერილი კახეთის საინფორმაციო ცენტრმა გაავრცელა. გოგიაშვილი, რომელიც 12 ივლისს კარალეთის ინციდენტის შემდეგ გაიყვანეს პროტესტის ნიშნად მე-11 ღიაშიმ შელობს. ქართულმა ოცნებამ გოგიაშვილის საქმე უკვე გაასაჩივრა, თუმცა საჩივარს რეაგირება არ მოჰყოლია. კოალიციის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარის თქმით, მას შემდეგ რაც პატიმარმა ძალადობის ფაქტები გაასაჯაროვა, მის მიმართ დამოკიდებულება შეიცვალა, თუმცა მუქარა მაინც არ შეწყვეტელა. კახაბერ გოგიაშვილის საქმით დაინტერესებულია ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაც. ორგანიზაციამ მთავარ პროკურორსა და შინაგან საქმეთა სამინისტროს განცხადებებით მიმართა. მას შემდეგ რაც ჩემი წერილი გასაჯაროვდა, ჩემს მიმართ დამოკიდებულება შეიცვალა. კერძოდ, აღარ მაგინებენ, აღარ მირტყავენ მეძლევა დაძინების საშუალება. თუმცა ორი წუთის ნაცვლად სარკმელს ყოველ ნახევარ საათში მიიღებენ. საპირფაროში გასასვლელად, როცა მიმართავ, დაახლოებით ორი საათის განმავლობაში მალოდინებენ. ასევე მოგახსენებთ, რომ ნიკოლოზ გაბაშვილის მოთხოვნაზე შევწყვიტო შიმშილობა, როდესაც ჩემგან უარყოფით პასუხს იღებს მემუქრება. დაწყებული გოლიდან, რასაც ქვია, გამომძიებელი, დამთავრებული მოსამართლით, თუ შემდეგ უკვე დროებითი მოთავსების ზოლატორში, ესე ვთქვათ, მეთვალყურეების თუ საერთოდ უფროსის მხრიდან ხდება ამ ადამიანს ეს ეწოლა, წამება და ჩვენ მიმართეთ მთავარ პროკურატურას, რომ აღიძრას საქმე, ფაქტზე დაიწყოს გამომძიება, გამოვლინდნენ დამნაშავე პირები და დაისაჩუნონ ისინი კანონის სრული სიმკაცრით. ახსნა განმარტებაში, რომელიც ჩვენ მივიღეთ კახაბერ გოგიაშვილისგან, დაფიქსირებული იყო ისეთი ფაქტები, როგორც არის სიტყვერე შეურაცხყოფა, გინება, გარკვეული პირობების სანაცვლოდ საპირფარეშოში გაყვანა, ფიზიკური იძულების ფაქტები, როგორც გამოიხატება, მაგალითად თავზე ხელებს შემოწყობილს უნდა ეულო რამდენიმე წუთი იზოლატორის ფოიეში და ამ შემდეგ ამ ფაქტებს თან დაკავშირებით ჩვენ მიმართეთ მთავარ პროკურორს და მოუთხოვეთ გამოძიების დაწყება.